მინდა ხა საავადმყოფოებში რო ამდენი նա გავიყრია და უყურადღებოდ რო იქცევიან და არავინ არ აკონტროლებს აი ამ ნაგვის დაყრას, რა ის წარმოიდგინე. როცა არავინ არ აკონტროლებს, რა ვიცი, აი ვერ ხვდები თვალები სად აქვთ და სად იყურებიან, შესაბამისი სამსახურები, ვისაც ეხება პასუხისგებლობა, მოწესრიგება, საავადმყოფოს რო ნაგავიწი რო უყრია და ამ ნაგავს რო სუნთქავს და ამ ნაგავს რო უყურებს. მომხმარებელი, კლიენტი, ავადმყოფი, რა ყველა. ბავშვი, დიდი, პატარა. წარმოიდგინეთ, თვალია ჩევა და ესე იგი მოსულა რა, აი ეს პრობლემა არის. იმენა მძღნერში ცხოვრება უყვართ. დილიდანვე ვარ აქ მოსული. უნდა ვაგვირდები ხალხს რა სახეებზე და ეგ მიდიან, გამოდიან და ვაფშე არ წუხდებიან. არც კი ფიქრობენ, რომ აი ეს პრობლემა არის და რატო ყრია. ვაფშე არავის არ აინტერესებს მაგი ფაქტი. აი ეს პრობლემა არის კი. საავადმყოფოებს ვაკითხავთ. მოყავთ თქვენი ავადმყოფები, როცა ელოდებით, ხო? ადამიანებო, ვინც ახართ, შოვაში როგორ გადაგდება, იმ ნაგავს მოუყრით საავადმყოფოებს ხვირწებით. ხო და ასევე საავადმყოფოების ადმინისტრაციის ბრალია, რომ არ აფრთხილებენ, პასუხს არ სთხოვენ. აი რა. ფურ შოულობ ტერიტორიას არ წმინდავთ. სანაგვეურნებს არ უდგავთ თავხედებს, ხო ხედავთ ნაგავში ცხოვრობთ. ეზო ნაგავში გაქვთ. აი ეგაა პრობლემა. მაგაზე საერთოდ არავინ არ ფიქრობს.